მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, Hyundai-ის სამზარეულოდან. მე და გუგა დღეს წარმოვიდგენთ ძალიან გემრიელ და სასარგებლო სმუზის რეცეპტს. ამ სმუზისთვის დაგვჭირდება რამოდენიმე ინგრედიენტი. ეს არის იოგურტი, ბანანი და მარწყვი. ასევე დაგვჭირდება Hyundai-ის ახალი თაობის ბლენდერი, რომელსაც აქვს 6 პირი, რომელსაც აქვს სპეციალური საფრქვავი სუნელებისთვის და ასევე სპორტული შეიკერი. ეხლა კი დავიწყოთ მომზადების პროცესი. პირველ რიგში გამოვიყენოთ მარწყვი. მარწყვი ყველასთვის საყვარელი პროდუქტია, უგემრიელესი და ამასთან ერთად ძალიან სასარგებლო თვისებები გააჩნია. მარწყვი ხელს უშლის დაბერების პროცესს, ვინაიდან რადგანაც ანადგურებს თავისუფალ რადიკალებს. შეგვიძლია ჩავუშვათ მარწყვი ბლენდერში. შემდეგი პროდუქტია უკვე ბანანი. ბანანი ასევე სასარგებლო პროდუქტია, ის აღადგენს ძალებს, გვეხმარება დეპრესიის დაძლევაში, ასევე შეიცავს პექტინს, რომელიც მნიშვნელოვანია ტოქსინების დასაშლელად. ჩავუშვათ ბანანიც ბლენდერში. შემდეგი პროდუქტია უკვე იოგურტი. შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი სახეობის იოგურტი, თუნდაც ხილის. ჩავუშვათ ასევე იოგურტიც ბლენდერში. დავახუროთ თავი. ჩვენი უგემრიელესი და უჯანსაღესი სმუზი უკვე მზად არის, შეგვიძლია ვთავასხოთ ჭიქებში. თქვენ ასევე შეგიძლიათ ჩვეულებრივი ბანანის ნაცვლად გამოიყენოთ გაყინული ბანანი და ასევე დაამატოთ ყინული უფრო მეტი სიგრილისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შემდეგში გპირდებით უამრავ სასარგებლო, ჯანსაღ და გემრიელ სმუზების რეცეპტებს და არა მარტო სმუზების. გემშვიდობებით შემდეგ რეცეპტამდე. Hyundai-ს სამზარეულოდან ეტაპობრივად შემოგთავაზებთ საინტერესო რეცეპტებს. მათ სრულად სანახავად და ფასდაკლების პრომოკოდის მისაღებად გამოიწერეთ ტექნობუმის YouTube არხი, უყურეთ და აღმოაჩინეთ თქვენი პრომოკოდი.